ხმაური და დაპირისპირება იყო დილიდან ოზურგეთის საკრებულოში. ნაციონალური მოძრაობის წევრები ფოიეში ძალადობას აპროტესტებდნენ და სხდომათა დარბაზში შევიდნენ მაშინ, როცა საკრებულოს სხდომა უკვე დაწყებული იყო. აღნიშნულს ჯერ სიტყვიერი, შემდეგ კი უკვე ფიზიკური დაპირისპირება მოჰყვა. ვითარება საბოლოოდ სამართალდამცავებმა განმუხტეს. ამ დროისთვის სხდომა ისევ გრძელდება, თუმცა არ ესწრებიან ნაციონალური მოძრაობის წევრები. დღეს 2025 წლის ბიუჯეტის დამტკიცება იგეგმება, რომელიც 43 მილიონს შეადგენს. რომ რაღაცებს ისვრიან იმას. აი კვლავ უნდა გქონდეს რაღაცებს იმას რატო არ აი რატომ მიყვინიხართ? იმიტომ რომ თქვენ ხართ მილიციელები ახლა. ჩვენ ვიცავთ საზოგადოების წესი. რას რიგს იცავთ რას? ყველაფერი გვირტყეს და რეაგირებთ. ჩვენ გვირტყამენ და ჩვენ გაქავართ აქეთ იმათ ხმასთან რაუბნებით. თქვენ ხართ მილიციელები. ყველა უსამშრომლო ხართ. გარეთ, გარეთ..